Ta-da! Evet. Magas alma pizza Kartuala'dan train var. Rıcaç aşı. Neyse torlu yanında almazı yamindi bu okuz. Ანაო, ძიცავ ხელში გახსავს. სკოდა როა. ხარ იქნება? კი, ჩავარდები მან. ჩავარდები? კი. ვერ გამძლებ. აი! ჩაიყარა თო. აი გისელდა. თო ჩაიყარა. სადაც ამოვიდე მალე რა, სახში მიდიხარ? ვერ გავიგე. მაგარი ხედი მაქვს აჩვენეთქა. ისა და ის. ცოტა აქეთ გამო. ეს ხეფარება. გეტრახდება. არა მეც იმავის ხედავ. ლამაზესია. ნახე იქით რა ლამაზია. შეხედე. ვაუ. აქცელება ჩავარდე. ვაუ. ხიშე სვა. ანუ მე ვეღარ შემოვალ. ოი, შეიძლება, მიდი, აბა მაგ ქვაზე დავანთოთ. მანდ თუ არის. ეგ არის? ლამაზია, შეხედე. ასაც არის. Şöyle şıkla atıyorsunuz da. Şöyle yanlış davranışlarından hafif davranışlarından.
ხო? აუ, რა იყო? მოდი დახე. აი. დი კარგად მოიკიდას. Or chocolate. მოდი ხო? აი ეგერ არის შეშა. აი ეს ფიჩხი მიუშვალა. მიუშვალა? მიაშვალა. ოი, ცისა მიუშვალა. ეს გამართვი. ვაი დავანგრი აუ მოდი რა ეს ა ერთი წამი მოდი აკრა დავიძე ვაი ნახე საძივა ეს ვინ არის? გაფლავი არ დევს. უაი. მოდი კაცი, მოდი. ატიპია. რა უცუგა. შენთვის რა არაფერი გვაქვს. უაი, მაშინია. კიდე მოდიან. აა. აუ, აი ეხო. მაშაგეთ.
ჩვევიან. აუ რა ჩვევი, რა შენია ის ხოს. ხო, ეგრე. მან დადუღდება? კონიკი. ბუშტუკები აქვს. კაცფი. აი რა. აი და დაჟექაიდა. ადგების ერთად. ადგები. აი ხარე. სამი. მეორე ხედი. ეგრეთო დათი მეგონი ეგრე გადაიც. მე არ მაქვს მეორე ყავა? კი შენ. დაამატა შენსაც კიდე. ამდენი? ხო. ხალები გაყინული მაქვს. მეტი აღარ მინდა მე. აღარ მინდა მეტი. ორგამ. გერი. მართლა? ბუნებაში ხელია. დრო წავიდეთ. ჩავაქროთ ცეცხლი. ბევრი თოვლი მოაყარე. სად წავართ? გარშემო თოვლია. ხო, მაგრამ მაინც. ბოლომდე ჩავაქროთ. აგიმართოთ. აბა დროებით. დროებით.